საზღვისპირა ტურისტული პროდუქტების განვითარების პერსპექტივები აჭარასა და ტრაბზონს შორის. საკითხთან დაკავშირებით დღეს ორი რეგიონის ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს შორის სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. ვორქშოპზე განიხილეს ერთობლივი ტურისტული პროდუქტების შექმნისა და მარკეტინგის საკითხები. მხარეების განცხადებით, შესაძლებელია დაიგეგმოს ერთობლივი პროექტები ეკოტურიზმის, კულტურული და რელიგიური ტურიზმის, ასევე საკრუიზო ტურიზმის მიმართულებით. სემინარი საერთაშორისო ბიზნესის განვითარებისა და ინვესტიციების ხელშეწყობის ცენტრის მიერაა ორგანიზებული. Gelecek misafirlerin üçüncü kere yönelik. ეს შეხვედრა იმართება ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, რომელიც მიზნად ისახავს შავი ზღვის აუზის ქვეყნების ერთობლივი მარკეტინგული სტრატეგიების განვითარებას. დღეს ჩვენ ვხვდებით ტრაბზონის ტურსააგენტოებს და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იქედან გამომდინარე, რომ ორივე მხარემ დავისახეთ რაღაც ერთობლივი ტურისტული პროდუქტების განვითარების და შემდეგ ამ ტურისტული პროდუქტების მარკეტინგული კუთხით განვითარების პოპულარიზაციის გზები. Uluslararası.